ვინაიდან როგორც მოსალოდნელი იყო ქუთაისში ჩასულმა ივანიშვილმა იმერეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა. ქუთაისში გუბა სანიტიძე, სამტრედიაში კახი ტალაძე, ზესტაფონში გორგი თავთარაძე, ტყიბულში ელისო ჩაფიძე, ხარაგაულში ნოდარ ებანოიძე, ბაღდადში კი არჩილ ტბელაშვილი. ვიძინა ივანიშვილმა არცის მონაწილეებს არჩევნებშიც აქტიური მონაწილეობის წერ მოუწოდა და თავისი გამოსვლა ასე დაასრულა. არ დაგავიწყდეთ ჩვენ თანამებრძოლები ვართ და გამარჯვებაში ეჭვი არ შეგებაროთ. ქუთაისში იქნება გუბა სანიკიძე. სამტრედიაში იქნება კახი კალაძე. ბაღდადში იქნება არჩილ კბილაშვილი. ზესტაფონში იქნება ჩვენი საყვარელი მსახიობი და რეჟისორი გოგი ქავთარაძე. ტყიბულში იქნება ჩვენი საყვარელი ჟურნალისტი ელისო ჩაფიძე. ხარაგაულში გვეყოლება ნოდარ ებანოიძე. ტყიბულის მაჟორიტარობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე იმ პრობლემებზე საუბრობს, რაც ტყიბულის მოსახლეობას აქვს. მისი თქმით, ქალაქში ხალხს წყალი და გაზი დღემდე არ მიეწოდება. ტყიბულელებს პირველ რიგში მეუპირდები იმას, რომ შახტებში დაცული იქნება უსაფრთხოების ზომები, გაიცემა რეგრესის პენსიები, ტყიბულს უნდა დაუბრუნდეს მაღალმთიანი რეგიონის სტატუსი. აუცილებლად იქ ადამიანები ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან. ტყიბულში უნდა გაიხსნას წარმოება დაწესებულებები. ქართული ოცნების ლიდერი თინეხი დაშელი მიიჩნევს, რომ წამოყენებულმა კანდიდატებმა მოსახლეობას თავიანთი პროფესიონალიზმი უკვე დაუმტკიცეს. ადამიანები, რომლებთა წესიერება მათ, რომლებმაც საკუთარი წესიერება და პროფესიონალიზმი 20 წელია საქართველოს დაუმტკიცეს. ეს არის მთავარი არგუმენტი, მთავარი სიძლიერე ქართული ოცნების და მისი კანდიდატების. ამიტომ უნდა მისცენ ხმა. იმერეთის მოსახლეობა ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატებით კმაყოფილია. ხალხი მომავალი დეპუტატებისგან პირველ რიგში სამუშაო ადგილების შექმნას მოითხოვს. გვინდა ელემენტარული უბრალოს საჭმელი ქონდეს ადამიანს, რომ ის პენს არ აიპირში არ უყურებდეს, ის თავისი ხელით ისრომოდა კი გამოსულა. სამსახურები ჩვენი ასაკის ხას, რომ რაღაც გამოეძენოს ახალგაზრდებს კიდე საში გუზიან. საარჩევნო პროცესში აქტიურად ჩართვისკენ ხალხს ქართული ოცნების ლიდერმა მოუწოდა. მოგიწოდებთ ყველას აქტიურად ჩაერთოთ მუშაობაში. თითოეული თქვენგანის მონაწილეობა გადამწყვეტია. არ დაგავიწყდეს, რომ ჩვენ თანამებრძოლები ვართ, ჩვენ ერთად უნდა გავიმარჯოთ მომავალი ოქტომბრის არჩევნებში. კოალიციის დასახელებული კანდიდატები საკუთარ ქალაქებში მოსახლეობასთან შეხვედრებს ოცნების აქციების პარალელურად შეუდგებიან.